I am a musician. ჩვენთვის ახლა ჩვენ მაინც გვინდა არ გვინდა ხო მაყურებელი ხედავს ხოლმე ამას რა არცეთ შანს არ უშვებთ ხელიდან რომ რაღაცნაირად აი გავიდეს ეს მომენტი ჩვენი ცხოვრებიდან და სულ ვცდილობთ გავიცინოთ ვიმღეროთ ვიცეკოთ შენც ეს პროფესიად გაქვს ასე არჩეული შენთვის რა არის ოდესაც იცი რომ აი ამ ხელა სიამოვნებას ანიჭე პირველ რიგში საკუთარ თავს, იმიტომ რომ ეს რო არ გიყვარდეს, ამას ვერ იზავდი. და მეორე, რას ნიშნავს, როდესაც სხვას, აი მე ვგიჟდები ხოლმე მეორე ხმაზე, რატო იცი, რომ აი ეხლა ჩვენს მაყურებელსაც დავანოსებ, რომ სიმღერას ვაპირებთ მედათიკა და გიჟდები მეორე ხმაზე, იმიტომ რომ აი სულ მგონია რომ ასე დროს წამყვანი კი არა ხარ, ეფინები, აი სულ რაღაცას ფონს უკეთებ და სულ რაღაცა ეფერები ადამიანს. შენთვის რა არის, როდესაც აი ესე ეხმარები ადამიანს? Ну, დახმარებას დავარ ხო მას, გარდა პროფესიული ჭრილის. შენ ნერვები არ უნდა გეშლებოდეს ლევან წესით? არა, სულ კლავიშანზე ხარ. არა, მართლა. მართლა არ გეშლებოდეს. არა, რა არის მუსიკაში? პრესი არ არის. მიუხედავად იმისა, რომ ვერძი გურული ვარ. არა, ეს ჩემთვის ძალიან უცხოთი ამბავია, რომ რაღაცაზე ნერვი ამეშარა. აი სიცილის თერაპია, ნუ სიცილი და ბედნიერება ცალკე ამბავია და ეს არის მაგრამ აი მუსიკა ისეთი რაღაცა ვინმესთვის არსებობს მდგომარეობას, სადაც ამაში გამოსავალს ვერ ნახავ. არ ვიცი. ზოგი ფიქრობს, რომ უბრალოდ სმენა უნდა კონდეს იმერმე შეეძლოს. ხო არ არის ეს არაფერი შუაში. 100% შეიძლება ვთქვა, არ აქვს მაგას მიშველი. ეს ისეთი რაღაცა სიხშირე ადამიანთან მიმართებაში მუსიკა ისეთი გამომსახველობით რაღაც არის რომელიც რეაგირებს ნებისმიერ დროს ეს და თვითონ ემოციაზე მუშაობს ემოციაზე მუშაობს შესაბამისად ჩვენც ყოველთვის პოულობთ იმ მუსიკას იმ მელოდიას იმ ჟანრს იმ რაც კონკრეტულ მდგომარეობაში ჩვენთვის აუცილებლად იქნება ანტისტრეს მალამოთ მუსიკა რომელსაც შეიძლება სხვა დროს არასოდეს არ მოусმინო. ხო, არასოდეს. არ გამახსენდეს, არ ჩავთავ და არ მოусმინო. კი ბატონო. კონკრეტულ მომენტში შეიძლება ისეთი ემოციური გაცვლა მოხდეს, მოქმედება მოხდეს, აი ის არის შენი ანტისტრესი. ამაზე დიდი რელაქსი ნუ აღჩემთვის არ არსებობს. აი ჩემთვისაც არის. სხვა კუთხითაც ვავიღოთ, აი ისედაც. აი ხელში გიჭირავს რაღაც. აი მე აკომპანიატორი ვარ და ამ შემთხვევაში სხვის ხნილებებზე მუშაობ, ხო? აი ხელში მიჭირავს სხვის ხნილება, რომელიც აუცილებლად ხო იმისი ემოციის და სულის ნაწილია და მე ამას კიდე უნდა შევეხო და მე ამაზე უნდა ვიმუშაო და რაღაცა უნდა გამოგზერ. მოდი ვიმღეროთ. იმღერეთ რა, გავაგზავნოთ ჩვენი განწყობაზე-ლევანაც ნატო გელაშულს რომლის დაწერილიც არის ეს ულამაზესი სიმღერა თეთრ კლავიშებს მაყურებელმა ალბათ ძალიან კარგად იცის ნატო გვიყვარ ხარ. მადლობა ამ სიმღერისთვის და საერთოდ ყველაფრისთვის მადლობა შენ და ჩვენ ვერდებით ჩვენი პატივისცემა ახლა აი ესე სიმღერით გამოხატოთ.